მეგობრებო, ძმებო, დებო, მოგესალმებით. ღვთისმშობელი იყოს ჩვენი დამრიგებელი, უფალი ჩვენი მწყემსი. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო. ბარო, ქურდებს იცაცხლე. ხო ხარ ჭკვიანად ბეჯო? ჭკვიანად იყავი, ძამი მაიმუნობას არ აყვე, თორე მერე ინანებთ, გესმის ძამი, გთხოვ შენ გეხუტო. ბევრი არეული არის აქ. ყველას ნუ არ წახედო, ძამი კაცობაში ვარ. და ჩემი შვილიც გამოიყვანეთ, ცოტა მოხვდა ტელეფონშიც რომ მიალ. ადიოსზე დადის მარტო ქალაქში არ გამოდის. ხო, არ გამოდის, არა და რო იაროს კაია, ხო? აბა. აი მიდი აბა. მიყვარხართ. ივარგეთ. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო, ქრისტე ძეო ღვთისაო. ღმერთო, გვიკურთხე ქალაქებს ჩვენს, ლოცვებს მოგმადლავთ, რო ჩვენ გვაქვს ერთი საათი და წუთები მაქვს კიდე დრო. ემიგრანტებო. ღმერთმა გაგვაერთიანოს. ჩვენი ქუთაისი, ჩვენი ბაღის კიბე. ძალიან ბევრი ტურისტები გვყავს და დამრიგებელი არავინ არ აყავს. ამ ამ რო ნება მის. ამ რო ნება მის. და არ დაარიგო, არ მიუთითო, ესენი ჩვენებსაც წაახდენენ. გაიგეთ ხალხო. ძალიან დიდ განსაცდელში ვართ. ჩვენ და მთელი ჩვენი ქვეყანა. ძალიან დიდ განსაცდელში. მადლობა უფალს ყველაფრისთვის. ჩვენ აგერ ლოცვებს წავიკითხავთ. ვადიდოთ უფალი. ხო თუ მორჩან ვარ. კი. ძალიან კარგი. მადლობა უფალს. ლოცვებს წავიკითხავ. ეშმაკსაც გავდენით თუ დავინახავ. რო არ შეგვარცხვინო. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო, ქრისტე ძეო ღვთისაო. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო, ქრისტე ძეო ღვთისაო. ღმერთმა ჩვენ გვასწავლა წესიერება, სინდისი, ნამუსი, რომელიც დასაცავი გვაქვს ჩვენ კაცებს. ჩვენ თუ აღარ ვიცავთ, სხვას ნუ ღამოვთხოვთ ქალებს მერე, გინდა სიშიშვლეს, გინდა კიდე სხვა დანარჩენ უბედურებას, რასაც ჩადიან. ჩვენი ბრალია მაგი ყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ არ ვარგივართ. ჩვენ დავივიწყეთ უფალი და ამიტომ ჩვენი დანარჩენი საზოგადოება კი არის ღმერთმიტოვებული. ჩვენ ვართ ხატება უფლისა და ჩვენ ვგმობთ უფალს და ქალებს რა უნდა მოთხოვო? ქალებს ცოდვები არიან. ამისანა არ რამზადები რო გვყავს საქართველოში. კაცებზე ვამბობ მე, კაცებზე. სად არიან კაცები, თორე კი? სად არიან კაცები? მადლობა უფალო ყველაფრისთვის. მადლობა. ეხლავეს მეგობრებო. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო, ქრისტე ძეო ღვთისაო. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო. ქრისტეზე ღვთისაო. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო ქრისტეზე ღვთისაო. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო ქრისტეზე ღვთისაო. ხალხი ქუჩაში ძაღლებათა ცხოველებად გაგვხადნენ, საჭმელს ჭამთ. სირცხვილი იყო, თავის დროზე ქუჩაში ჭამა, ცხოველები ხო არა ვართ. განა ცხოველები ვართ. განა ცხოველები ვართ. განა ცხოველები ვართ. ქუჩაში რო არ ვჭამოთ. ძაღლებს გვამსგავსებს ეშმაკი ხალხო, ძაღლებს ჩვენი თავის არ ვჩივი ვარ შვილებია, ჩვენს უკან ეს არის სადარდებელი, ყველაზე მეტად ჩვენს უკან ჩვენი შვილებია. მე მგონი ავაწყვე ყველაფერი კარგად. კი, არის ყველაფერი კავშირზე ვარ, მადლობა ღმერთს. დავიწყოთ დავითნი, შეგვეწიოს უფალი და გვიკურთხოს ჩვენი პატარა კოპწია ქვეყანა. ჩვენია მთელი დედამიწა, როცა ჩვენ ვართ ერთად უფლის მცნებებში. მადლობა ღმერთს ყველაფრისთვის. მადლობა ღმერთო, ჩვენი სულით, გულით, კაცობით, ზნეობით, სინდისით, რომ ალამაზებ ცხოვრებას. მადლობა მზეო სითბოსთვის. გაგიმარჯვეს ძამი. მადლობა მთვარეო, იდუმალ შიშს შენსას მადლობა მთვარეო. მადლობა ქარო, გაიყოლე დარდი ჩვენი. მადლობა ცეცხლო ფერისთვის. იცი გარჩევა ნაკლოვანების და ადამიანებს აერთიანებ. წყალო მადლობა ნამისთვის, ცვარისთვის, ხელპირის გრძნობისთვის, წყობისთვის, მოწესრიგებისთვის მადლობა. მადლობა დედა, მიწა, რომ გამყართ, ცაში განთავსდი, ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ. მიწავ მადლობა მოსავალზე, ბარაქაზე, სიმწვანეზე. მადლობა შენ. წყალო მადლობა, ცეცხლო მადლობა, ქარო მადლობა, მთვარეო მადლობა, მზეო მადლობა, ნინო მადლობა, ღმერთო მადლობა. დავიწყოთ პირველი კანონით, პირველი ფსალმუნით. ნეტარ არს კაცი. აუ, სად არის მაგისანა კაცი? ნეტარ არს კაცი. რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოსასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა. ღმერთო, ასეთი ადამიანები შეგვყარე ერთად. მეც გამწმინდე ყველა ბოროტისაგან, ყველა უსინდისობისაგან, ყველა ჩემი ჩადენილი ცოდვისთვის პატიებას გთხოვ და ყველა მოატრიალე უფლისკენ, ყველა კედელზე მშარდავი. ერთი 1000 რო უდრიდეს, ისეთი და ერთი 10,000. ახო, ჩვენი ბავშვები იღუპებიან. ზოგი რას ეწევა, ზოგი რას წოვს, ზოგი რას ჭამს, ზოგი რას ამბობს, ზოგი რას მოქმედებს, ზოგი როგორ გამოიყურება. ლოცვა პირველი. ნეტარ არს კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთასა არა დაჯდა, არამედ სჯულსა ღმრთისასა არს ნება იმისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე. და იყოს იგი ვითაცა ხე დანერგული მთარსა წანადინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასცვივენ და ყოველივე რაიცა ყოს წარემართოს მას. ამინ. არა ესრე უღმრთონი. არა ესრე. არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგნენ უღრმთონი სასჯელსა. ამინ. არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა. რამეთუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უხდოთაი წარწყმნე. ყველაფერი უზნეობა უფალო. ჩვენ გვაპატიე და ყველაფერი უზნეობა ალაგმე. შენი სამწყსოდან უფალო ყველაფერი უზნეობა ალაგმე და მადლობა ღმერთო. შვილებია ცოდვა უპატრონო უმწყემსოდ დადიან, დამრიგებელი არა ყავთ, დედები მოპარეს. მამები სამუშაოდ გააგდეს. ბებიები და ბაბუები რაის მიმხედავები არიან. რა გვიქნენ ეს? რა გვიქნენ საერთოში ჩაგვიფურთხეს ჩვენმა მამებმა. ჩვენმა მამებმა საერთოში ჩაგვიფურთხეს. საერთოში ჩაგვიფურთხეს, ვირთხობა დაიწყეს. კერძო სიმდიდრეზე დაიწყენ ფიქრი. არა და წმინდანები იყვნენ ადრე კაცები. ისე წამდათ ღმერთი და უფალი. კერძო საკუთრებაში გაცვალენ საერთო. და კიდე არ შერჩათ ვირთხობა. და კი არიან ვირთხება დღესაც. გამარჯობა, მამაო. მამაო არა ვარ. ირაკლი ქვია. ირაკლი კი. ესე იგი ადამიანი, როგორ გალაპარაკ? ცალია? რა ვიცი, ამით თუ გინდა დაველაპარაკე. ეს იცნობ? არ ვიცი, შეიძლება არ ვიცი. ირაკლი როგორ ხარ ბიჭო? ჩამოწია ასე. ვარ, კარგათა ვარ, ძმაო. ეგ მამუკა ჯიშკარიანი. თავი. ვერ ვიცანი ბიჭო? მამუკა ჯიშკარიანი? ავსტრიაში. გაგიგონია უკვე მამუკა ჯიშკარიანი გონა? კი, გაგონით რა არ გამიგონია? გაგონით როგორ არ გამიგონია? რომ გაახსენე ახლა შენი თავი. ახლა ჩვენ სად ვიყავით? ერთად თუ ვიყავით? მე მგონი არ ვიყავით ერთად არცად პატიმრობაში. ხო? პატიმრობაში არ ყოფილვარ ხო. მე შენთან, მაგრამ გორაზე, გოაჩიძის ქუჩაზე მამუკა ჯიშკარიანი არ გაგიგონია? როგორ არ გამიგონია? უი მამუკე რამ ხელაზე ხარ გასივებული ბიჭო? ხო, რამ ხელაზე ხარ მომატებული ძამია რა უბედურებაა მაგი. აა ჩიტივითა ვარ შემხედე? ლოცვებს შეუდექი და ცოტა გაგწმინდავს მაგ ქონებიდან. კი, იმას შვები, რა ქვია, გლოცავ ყოველთვის. მე სადა ვარ ახლა, ხო იცი შენ? რაღაცა ევროპაში ხარ. ავსტრიაში. ხო. ავსტრიაში. ხო, არა, ხო, კი, მაგი შენ ხო იყავი რა რამოდენიმე წლის უკან კი იყავ. ძამია ძალიან მომატებული ხარ, მიხედე თავს, ძმაო. ეხლა კიდე ერევი თავს. კიდე უფრო მოუკელი. 90 კილო ვარ. კიდე ღმერთმა მოგაძლიეროს ძამია. არა, ავად ვიყავი, ავად ირაკლი, იგი მქონდა ჰეპატიტი და რა ვიცი რა. ძამია, მაგი, ყველაფერი იმკურნება, როცა მარხვაში ჩადგები და შოლტივით გახდები, ძამი. ყველაფერი უბედურება მოგცილდება, დამიჯერე როგორც ცოდნე ამ საკითხში, ძამია. მომისმინე რა შობიან დედიკო, მამიკო და ვა, კარგად, უფლისწყალობით, ძამი. მომიკითხე, მომიკითხე. კი გეხუტუნე, კი. მაგი ჩემი ძმა არის, ჩემი ძმაკაცია, მაგი. ძალიან კაი. კი ძამიკო, კი, ძალიან კაი. გაიხარე და მაგრად. ჯანმრთელობას გისურვებ, ძამი, შეგეწიოს უფალი. მომიკითხე გორაძე რო ხარ, კარგი. კარგად, ირაკლი, კარგად. კაი ძამი. უნდა და ქალაქში რო გადიხარო, იქანა მხედავო ინტერნეტში და დამალაპარაკეო და ხო, მე ახლა ბევრს მე ემიგრანტებს ვანახებ ხანდახან ქალაქს მონატრებულები რო არიან და კი ძამია, კი. მამაო არ ბრძანდები ისე? მამაო, ძამიკო ახალი აღთქმას თუ წავიკითხავთ, მამაოს იმის გარდა, უფლის გარდა ნუ რავის დაუძახებთ. იმიტომ რომ მართალი თქვა ქრისტემ. ბევრი არამზადა არის მგლის ქურქში და კაცს მამაოს აძულებენ, გაიგე ძამი? თქვენ სად ისვენებდით და რომელ წლებში? რა ვიცი ძამი სადა ვისვენებ. იმიტომ რომ ეს დიდი ხანი მერე ახლა ძალიან კაი თუ გვაქვს. <laughs> კაი კაცები იხვეწებიან. ყველგან ვიყავი ძამია, სად არ ვიყავი? მე 91-ის მერე. მე მეტი არ. სამამდე ვიდრე აქეთ რუსთავი. რუსთავშიც ვიყავი, რუსეთში, ციმბირშიც. ხო, ევროპაშიც, ყველგან ძამი. ყველგან. ვერ თავში დავამატე. ამინ, ძმაო, ამინ. რაზეა საუბარი? მამუკა ღმერთი გვფარავდეთ, აბა ძამი. გაიხარე ირაკლი, მომიკითხე ყველა გორაზე რო ახვალ. კარგი ძმაო, კარგი, შენ გეხუტე. მადლობა ძამი. კარგი ძამია, მოგიკითხავ, გეხუტუნე. კი. მოგიკითხავ ყველა. ვამხილოთ ისევ უმსგავსო კაცები. ჯერ მთსნებებს წავიკითხავ რა არის კაცის ფასი და მერე წავიკითხავ ისევ პირველ კანონს, პირველ ფსალმუნს, პირველ ლოცვას. ესე იგი როგორ იწყება ეს? მე ვარ უფალი, ღმერთი შენი და რა იყვენ შენ და ღმერთი უცხონი ჩემსა გარეშეო. უფალი გვასწავლის ამას. მეორე, არა ქმნე თავისა შენი კერპი, არცა ყოველივე მსგავსი, რაოდენი არ ცათა შინა ზე და რაოდენი არც ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არც წყალთა შინა ქვეშე ქვეყანისა, არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. არა მოიღო სახელი უფლისა ღვთისა შენისა ამაოსა ზედა. მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმინდა ყავ იგი. ექვუს დღე იქმნოდე და ქმენ ყოველი საქმე შენი, ხოლო დღე იგი მეშვიდე არს უფლისა ღმრთისა შენისა. პატივი ეცი მამასა შენსა და დედასა შენსა, რათა კეთილი გეყო შენ და დღე გრძელ იყო ქვეყანასა ზედა. არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, არა ცილის წამო მოყვანსა შენსა ზედა წამებითა სრუითა. არა გული გითქმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არა გული გითქმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოვლისა საცხოვრისა მისისა, არა იყოს გული შენი სხვისა რამესა, ნევსის კუნწისასა. ეს არის და აგე პირველი კანონი და პირველი ფსალმუნი. ნეტარ არც კაცი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უღრმთოთასა და გზასა ცოდვილთასა არა დადგა და საჯდომელსა უსჯულოთას არა დაჯდა. არამედ სჯულსა ღმრთისასა არს ნება იმისი და სჯულსა მისა ზრახავენ იგი დღე და ღამე. და იყოს იგი ვითარცა ხე დანერგული თანაწარსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოსცეს ნაყოფი მისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისნი არა დასვივენ და ყოველივე რა ისაყოს წარემართოს მას. არა ესრე უღრმთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელ აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგნენ უღრმთონი სასჯელსა, არცა ცოდვილნი ზრახვასა მართალთასა, რამეთ უწყის უფალმან გზაი მართალთაი, რო იცოდეს ხალხო, ყველაფერი იცის უფალმა და ყველაფერს ხედავს და ყველაფერ წერტილს მოგვთხოვს. რამეთ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი უღრმთოთაი წარწყმდეს. მართლა მასე მოახდინე უფალო და ვიცი რომ კაცრი ხარ, ვინც შენ გაგიდგება. ვთქვათ ფსალმუნი მესამე. ლოცვა მესამე. უფალო, რად განმრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალი აღდგეს ჩვენ ზედა. მრავალთა რქვან სულსა ჩვენსა. არ არ ცხოვრებაი მათი ღვთისა მიერ მისისა, ხოლო შენ ღმერთო წე ჩვენდა ხარ, დიდება ჩვენდა და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა. ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღავთ ღავ და შეესმა ჩვენი მთით წმინდით მისით. დავწევ და დავიძინე და განვიღზე რამეთ უფალი წე არს. არა შეგვეშინოს ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთე გარე მოგვიცვეს. აღდექ უფალო გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი რომელი გვემტერნეს ამაო. ტბილი ცოდვილთანი შენ შეჰმუსრენ, უფლისა არ ცხოვრებაი დაერსა შენსა ზედა არს კურთხევაი შენი. გვიკურთხე საქართველო უფალო და ჩვენი ქალაქი და ჩვენი მიწა-წყალი. გამარჯობა. გაგიმარჯვ. ეს რა გაქვს შუბზე? ეს რა მაქვს დოდოდეი და აი ღვთისმშობლის ვარსკვლავი. ხო. ისი არის, მათ ხო იცი? ხო. ბატონი ზვიადის. ბატონი ზვიადისი მანამდე იყო უფალი კიდე. აქედან აქ. ხო, ეტყობა, აი ღვთისმშობლის ვარსკვლავი ამით მიიაგრენ მოგვებმა უფალი. ქიმიანია? ეს 8. გამარჯობა. ხო, გაგიმარჯობ. ეხლა რო ხუთ ქიმიანი. ხო, მაგი რო გადაატრიალებ ეშმაკს ხატავს. ჩვენ მასე მაგი არ მინდა. დოდოდეი და ზუაჩქებს კი არა ქალებს შეხედე რას გვაანა და კაცებს შეხედე რას გვანან. ამას კი ზუ ამ ნაგავს კი ნაგავი აგ რა დანიშ. ეს თუ არ მოიპექა. ხალხი კისერს მოიტეხა. ძალიან კაი, სადაა ხალხი? ეგი ხალხი გონია შენ? ეგი ხალხი გონია? ეგი ურწმუნო ჯგრო ვართ ჩვენ. ჩემნაირი კაცი სხვა. ჩვენც ასეთი ვართ. ემას რო მეტის ღირსები ვართ, იმიტომ რომ დადუმებულები ვართ მეტის ღირსები ვართ, დოდოდეი და. რო გახურდება, ხო, ძალიან კაი, იქება კისერი დაგვატეხო. იქება კისრები დაგვატეხოს კიდე. რა ყოფილი, ეგი გადავირი. ხო, ყველგან აი ღორები დადიან და. ზუსტად აქანა ვარ. ფედერიკო მაიორი იყო ჩამოსული ქუთაისში. ხო. ის რო გაიხსნა. აქვე კათოლიკე. ტაძარი და რო დაიწუნა. ხო. აი პერიოდია და ავდივარ რა და გასყდა რაღაცა. რა ხმა იყო, იცი მეთქი რა ფეთქდა რაღაც. მოვიხედე და რას ხედავ? ჟუაჩკა ქონია, დიდი ჟუაჩკა პირში გოგო. ცხოველი, ზროხა. და გადაეფალა სახეზე. ზროხა. მთელ სახეზე მთელი რა იყო ამნაირი ჟუაჩკა არ ვიცი. პედრო იყო მაშინ. ვერაფერ და დონალდ. გადაეხოტა თავი. ჯანდაბა მაგე. შინა მე ვიტყვი რა ჩაგადები ამ ხელა ჟუაჩკა პირში. ჯანდაბა მაგ. გამახსენდა. აი. დოდოდეი და. ზუსტად აქანა იყო. საღორეში ვარ, საღორეში. გარედან ვითომ ლამაზია და როს ჩაიხედავ. იმას ვერაფრით ვერ დიდი თმები ქონდა, მე გაშლილი თმები. რო გადაეწერ ამას, იმას რა მოაცილებდა? ჩვენ თავს უშველოთ, ჩვენ თავს შენ გეხუტუნე. ჩვენ თავს უშველოთ. მოვისმინე შენი სიტყვა. უფრო ახლა. ქალებო რას გა მართალს არ ვამბობ? მართალს არ ვამბობ დოდოდეი და ამდენი შიშველი ქალის დაყურები აღარ უნდებათ კაცებს ქალები დოდოდეი და ძალიან წახდენილები ვართ კაცები და იმიტომ თორე კაცები რო დადიოდნენ შიშველი კი არ ივლიდნენ ქალები. გაწევლილები არიან, არ თავისი იციან, არც ვისი გაცოდნესი ეს. დოდოდეი და ჩვენ დავწყევლეთ თავი საერთო რო დავანგრიეთ და საბჭოეთი რო დავანგრიეთ. მომისმინე, ეს მაშინ დავაქციეთ 91 წლის 91-ის მერე მოხდა მაგი ყველაფერი. აგმეს ქრისტე და აიყვანეს გოლგოთაზე აიყვანეს ვინ? მერე ჩვენ არ ავიყვანეთ? ჩვენ ავიყვანეთ, ჩვენ ვიყავით. არის აი ქონების მაგალითი. ბარაბა წმინდანი გახდა მერე, რო იცოდე შენ ბარაბამ, იმიტომ რომ კი, მაგრამ რას იყო? კაცისმკვლელი იყო, ქონების მოყვარული იყო. და ყველაფერს ვაკეთებდი მეს დოდოდე, პირველი ძველი ბიჭი და ქურდი და ვინ არ ვიყავი და ღმერთმა დამაყენა. დაგმეს. აი ეგ არის. ჩვენ დავღმეთ დოდოდეი და ღმერთმა მოგვატრიალოს უფლისკენ. მიყვარხარ ღმერთი ფარავდეს დოდოდეი და. ლოცვა მეექვსე. ღმერთო, ნუ გულის წყრომითა შენითა გვამხელ, ნუცა რისხვითა შენითა გვსწავლი. გვიწყალე, ღმერთო, რამე თუ უძლურნი ვართ, გამხკურნე, რამე თუ შეგვიწრწუნდა ძვალნი და სული ჩვენი შეწრწუნდა ფრიად და შენ, ღმერთო, ვიდრემდის მოიქეც, იხსენ სული ჩვენი, გვაცხოვნე წყალობასა შენისა, რამე თუ არ არს ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ, ანუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღგიარო შენ, დავშვერით სულთქუმითა, დავბანოთ მარად ღამე ცხედარი ჩვენი, ცრემლითა ჩვენითა სარეცელი ჩვენი დავალდოთ. განრისხდა გულის წყრომითა თვალი, განვკვეთი ყოველთა ზედა მტერთა ჩვენთა, განგვეშორენი ჩვენგან ყოველნი მოქმედნი უჯულოებისანი. ამინ. ამინ უფალო, გაგვეშორენეთ ყველა ბოროტება გაადევნე ჯოჯოხეთში მაპატიე უფალო. რამე თუ შეესმა ღმერთსა ხმაი ტირილისა ჩვენისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი. უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნა, სცხვენოდენ და შეწრწვდენ ყოველი მტერნი ჩვენი. მართლ უკუნ იქცე და რცხვენოდენ ფრიად და მსთუად. ამინ. ღმერთო, იქება აგვიხილო სინდისი და ნამუსა დაგვანახო. რა ღორობაში და რა საზიზღრობაში და რა სახედრობაში ვცხოვრობთ. პირველი კანონის დასასრული არის მთელი ახალი ძველი აღთქმის დასაბამი. მერვე ლოცვა. უფალო, ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი, ყოველსა ქვეყანასა ზედა. რამე თუ ამაღ და დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელ ცათა, პირითა ყრმათა ჩვილთა წოვართაითა დაამტკიცე ქებაი მტერთა შენთათა. რაითამცა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი, რამე თუ ვიხილე ცანი ქმნულნი თითა შენთანი, მთვარე და ვარსკვლავები რომელ შენ დააფუძნე, რაი არს კაცი, რამე თუ მოიხსენე მისი, ანუ ძე კაცისა, რამე თუ მოხედავ მას, მოგვხედე უფალო და გვაპატიე. დააკლე იგი მცირედ რამე ანგელოზთა, დიდებითა და პატივითა გვირგვინოსან ყავ იგი და დაადგინ იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველვე დამორჩილე ქვეშე ფერხთა მისთა, ცხოვარი და ძროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყვნი ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა ზღვათასა. ღმერთო უფალო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი, ყოველსა ქვეყანასა ზედა. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. ყველაფრისთვის მადლობა ღმერთო, ამის ღირსებიცა ვართ ალბათა ამ ლოცვების დროს დაგვიდგა ეტყობა. ოხ ღმერთო, ღმერთო, დუმილით ქრისტეს ნუ ყიდითა თავს ნუ იმართლებთ. იცით ეს თქვენ ყველა, კაცებს ვამ, კაცებს ეხება მაგ. ლოცვა მეთორმეტე. ღმერთო, ვიდრემდის დაგვივიწყებ სრულიად. ვიდრემდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენ. ვიდრე ვისთვის დავიხსნე ზრახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე. ვიდრემდის ამაღლდებოდ მტერი ჩვენი ჩვენზე და მოიხილე შეგესიმენ ღმერთო ჩვენო, განანათრენ თვალნი, ნუ უკუე დავიძინო სიკვდით, ნუსა და თქვა მტერმა ჩვენმა მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შენ თუ ვიძრა, ხოლო წყალობასა შენსა ვესავთ ღმერთო, იხარებდეს გული ჩვენი მაცხოვარებითა შენითა, უგალობდეთ უფალსა კეთილისყოფელსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა ღვთისასა მაღლისასა. ეს ჩემი მოსეს, საქართველოს პირველი მონაქი იყო მოსე. იმის ჯვარი მიკეთია, იმის მოცემული არ და ჩემ კისერზე დაბეჭიტებული. აი ეს ჯვარი ჩემი მოსეს. პირველი იყო პატრიარქი ილიადან, ილიას სიტყვებიდან. პირველი ხარ შენ საქართველოში. იმის ჯვარი ეს მოიცნო და ამ ჯვარმა გაგვწმინდოს ჩვენ. მოსე, გაიხსენეთ კარგად, აქ იყო სულ ქალაქში ჩემთან ერთად. მე ვინა ვარ? მაგასთან არავინ. მადლობა. მაგის კურთხევითა ვარ კიდე რასაც ვამბობ აქ. მადლობა. ყველა მიცის ეს ვინც ჩვენთან დადიოდა. ვინ იყო ჩემთვის და რა უფლება მომცა მე მოსე. ყველა მიცის ეგ. ვერ გაიმართლებ თავს ვერც ერთი. ვინც კაცობაზე ამოიღებთ ხმას. ლოცვა მეთოთხმეტე. ყველა კაცი უნდა იყოს ასეთი. ბავშვებს როგორ უნდათ ღმერთი, როგორ უნდათ წესიერების დანახვა და მარტო საზიზღრობას ხედავ ირგვლივ. ლოცვა მეთოთხმეტე. ღმერთო, ვინ დაეშენოს კარავსა შენს, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენს, რომელი ვიდოდეს უბიწოდ და იქმოდეს სიმართლესა და იტყოდის ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა, რომელმან არა ზაკვა ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისთა ზედა არა მოიღო, შეურაცხ არს მის წინაშე უკეთურებო. შეურაცხყოფილნი ხართ უფლიდან ძალიან ცოდვები ვართ ყველა. ხოლო მოშიშთა უფალსა ადიდებს გვეშინოდეს ღვთისა კაცებო. მარხვის დრო გვაქვს, კიდე სარკეში ყურებას გაეშვით. რომელი ეფუძნოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინებად და ქთამი უბრალოსა ზედა არა მოიღო. რომელმან ყოს ესე, იგი არა იძრას მარადშა. ამინ უფალო. მოხედე ჩვენ საქართველოს, ჩვენ მამაქალაქს, ჩვენ დედაქალაქს თბილისს. კი ძალიან ცოდვაა, მაპატია ღმერთო. ლოცვა ვთქვათ მეფე დავითისი მე-16. ყველა კაცმა უნდა იცოდეს ეს ლოცვა. მე-16 ფსალმუნია ეს. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩვენისაი, მოხედენ ვედრებასა ჩვენსა, ყურად იღე ლოცვისა ჩვენისა, არა ბაგეთაგან ზაკვალთა. პირით შენით განმართლებაი გამოვედინ და თვალთა ჩვენთა იხილენ სიწრფოებაი. გამოსცადე გული, განიხილე ღამე, გამოაპკურვე და რა იპოვე ჩვენთანა სიცრუე. რაითა არა იტყოდეს პირი საქმესა კაცთასა. სიტყვათათვის ბაგეთა შენთაისა დავიცვენ გზანი ფიცხელნი. დაამტკიცენ ფეხნი ჩვენი ალაგთა შენთა რაითა არა შეგვიბრკუმენ სვლანი ჩვენი. ღაღად ვყავ ისმინე ღმერთო ჩვენო, მოყავ ჩვენ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩვენთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა ღვთომთაგან მარჯვენისა შენისათა. დაგვიცევ უფალო ვითაცა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფრთეთა შენთასა დაგვიფარე პირისაგან უხთო თაისა, რომელი გვაჭირვებდეს. მტერთა ჩვენთა სული ჩვენი მოიცვეს და ცმელი თვისი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამპარტავნებასა, განგვაგდეს და წესერა მოგვიცვეს. თვალნი მათი ყვნეს დადრეკილ ქვეყანას, შეგვრაცხეს, ვითაცა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითაცა ლეკვი ლომისა იყოფებენ რაი ფარულთა. აღდე უფალო უსწრვე მათ და დააპკოლენ იგინი და იხსენ სული ჩვენი უხთოთაგან მახვილითა შენითა, მტერთაგან ხელისა შენისათა ღმერთო. მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი ცხოვრებასა მასა და საიდუმლოთა შენთაგან. ამინ. რამე თუ აივსო მუცელი მათი განძღეს შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათა. ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ პირსა შენსა, გამზღედ გამოჩინებისა დიდებისა შენისა ღმერთო. ამინ. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო, ქრისტე ძეო ღვთისაო. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო, ქრისტე ძეო ღვთისაო. ისეთი მოწამლული საჭმელებს გვაჭმევენ. ყველაფერი მოწამლულია. საბჭოეთი რო იყო და საერთო რო იყო, ყველაფერი რძე რო იყიდებოდა, ხო? ყველა მხარეზე, როგორც არ უნდა გეტრიალებია, სამკუთხედებში იყიდებოდა რძე მაშინ, ყველგან რძე ეწერა. დღეს ეს სატანები წინიდან რძე აწერე და რო შეატრიალებ, რიდან აკეთებენ რძეს, იგი წერია. ხალხი მიწაში რო ჩადის, აღარ იხსნება. აღარ იხსნება ხალხი მიწაში, იმიტომ რომ ეგვიპტელებმა ქვტრების დაბალზამირება ისწავლეს. ქვტრების ამ ძაღლის შვილებმა დღეს ვისაც ფულის მოყვარულებმა ცოცხალ საჭმელს აბალზამირებენ, რომ დიდხანს გაყიდონ, რომ ჩვენ ფული ვიშოვოთ, ჩვენზე რო ფული იშოვონ. ცოცხლად გვაბალზამირებენ ხალხს. ცოცხლად გვაბალზამირებენ და გონს მოვიდნენ. ეს ცხოვრება კაის არაფერს არ მოგვიტანს, როგორც წინა საუკუნეში მიაყენენ ყველა კედელთან, დახოწენ, დახვრიტენ, ყველა არამზადები იყვნენ, მაგენ. გადაჩირქებული იყო. 1000 რევოლუციის დროს საბჭოეთი რომ მოვიდა, მაგ დროს გაჩირქებული იყო ხალხი. გაჩირქებული იყო ხალხი, ნახეთ რამხელა ომები და ჩათლახოვები იყო საქართველოში. განა მოსაკლავები არ იყვნენ? მოსაკლავები იყვნენ. ძირმაგარა ამოსაჭრელია თუ ამოსათრელია თუ ძირმაგარა მოსაცილებელია და 99 და მეტი დღეს დაავადებულია მაგ ძირმაგარები ჩვენ ქვეყანაში და განსაწმენდი ვართ ყველა. მარხვის დრო დაგვიდგა კაცებო. გაიგეთ ეგ. მე მგონი ეს ლოცვაც არ მithქვია ეხლა. ხო, არ მithქვია. 16, დიახ. ლოცვა 22. უფალი არს წყემსი ჩვენი. მადლობა ღმერთო და ჩვენ არა იგვაკლდეს. ადგილსა მწვანვილსა დაგვამკვიდრა უფალმა, წყალთა ზედა განსაცმენებელთასა გამოგვზარდა მოაქცია სული ჩვენ და გვიძღოდა გზათა სიმართლისათა სახელისა შენისა. ვიდოდი დღა თუ შორის აჩრდილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინოს ბოროტისაგან რამე თუ შენ ჩვენთანა ხარ. მადლობა ღმერთო. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამათ ნუ გეშინი. გვცეს განმზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთა, განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასურმელმან შენმან დაგვათრო ვითარცა ურწყულმან. წყალობაი შენი ღმერთო თანამავალ არს ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისა დამკვიდრება ჩვენ და სახლსა ღმრთისასა განგზობასა დღითასა ღმერთო მადლობა უფალო ყველაფრისთვის. მადლობა ღმერთო სიტყვისთვის. ქრისტემ თქვა პირველად იყო უფალმა უფრო სწორად. პირველად იყო სიტყვა და სიტყვა არის ღმერთი და კარგი გვალაპარაკოს ღმერთმა სულ. ლოცვა 24, ბრწყინვალე ლოცვა. ხალხო ძალიან გთხოვთ, გადააშალეთ ფსალმუნი ცოტა გონს მოგვიყვანს. ძალიან ცუდი დრო დაგვიდგა. შენდამი ღმერთო აღვიღე სული ჩემი, ღმერთო შენ გესავ, ნუ მრცხვენებინ მარადჟავ, ნუცა მეცინიან მტერნი. დამტხვეულნი და რამე თუ ყოველნი რომელთა დაგითმონ შენ არ არცხვენეს, რცხვენოდენ მათ რომელნი უსჯულოებენ ცუდად. გზანი შენი ღმერთო გვაუწყენ და ალაგნი შენი გვასწავენ. გვიძეღუ ჭეშმარიტებითა შენისა და გვასწავე. რამე თუ შენ ხარ ღმერთი მაცხოვარი ჩვენი და შენ დაგითმეთ მარადღე მოიხსენე მოწყალებათა შენთაი უფალო და წყალობანი შენი რამე თუ საუკუნითგან არიან ცოდვათა სიჭაბუკისა და უმეცრებისა ჩვენისა ნუ მოიხსენე. წყალობითა შენითა მოგვიხსენე სიტყბუებისა შენისა ღმერთო, რამე თუ ტკბილ არს და წრფელ არს უფალი, ამისთვის სჯულიერ ყვნეს ცოდვილნი გზასა. უძღუეს მშვიდთა სასჯელსა შინა, ასწავლეს მშვიდთა გზანი მისნი, ყოველნი გზანი უფლისანი წყალობა და ჭეშმარიტება მათთვის, რომელნი გამოეძებენ აღთქმათა მისთა და წამებათა მისთა. სახელსა შენისათვის ღმერთო და გვილხინე ცოდვისა ჩვენისა რამე თუ მრავალ არს მოგვაშორე ღმერთო ამდენი უზნეობა. ვინ არის კაცი, რომელსა ეშინოს უფლისა? ჟული ერყოს იგი გზასა მას რომელისას ნა სულ მან მისმან კეთილთა შინაგან ისვენოს და ნათესავ მან მისმან დაიმკვიდროს ქვეყანაი. ძალ არს უფალი მოშიშთა მისთა მადლობა ღმერთო და ჯული თვისი აუწყოს მათ მადლობა ღმერთო. თვალნი ჩვენი მარადის უფლისა მიმართ რამე თუ მან განარინეს მახესა ფერხნი ჩვენი მოიხილე ჩვენზე და შეგვიწყალე რამე თუ მხოლოდ შობილ და გლახა ვარ. ჭირნი გულისა ჩვენისანი გამრავლდეს ურვათა ჩვენთაგან გამოგვიყვანე იხილე სიმდაბლე ჩვენი და შრომაი ჩვენი და მოგვიტევენ ყოველნი ცოდვანი ჩვენი. იხილე მტერნი ჩვენი რამე თუ გამრავლდეს და სიძულილით ამაოდ მოგვიძულეს. იცევ სული ჩვენი და გვიხსენ და ნუ გცხვენებინ რამე თუ გესავთ შენ. უმანკონი და წრფელნი შემოგვეყვნეს რამე თუ დაგითმეთ შენ უფალო. იხსენ ღმერთო აია ყოველთაგან ჭირთა მისთა ამინ. იხსენ ჩვენი ქვეყანა ღმერთო ყოველი უმსგავსოებისგან, ყოველი არამზადობისგან, ყოველი უდღეურისგან, ყოველი ბოროტისაგან ღმერთო. ღმერთო მადლობა. ლოცვა 25. გვისაჯე უფალო რამე თუ უმანკოებითა ვიდოდე და უფალსა ვესებთ, რაითა არა მოუძლურდე. გვისაჯე. გამოგვცადე უფალო და განგვცადე, გამოაპკურვენ თირკმელნი ჩვენი და გული ჩვენი, რამე თუ წყალობაი შენი წინაშე თვალთა ჩვენთა არს და სათნო ჭეშმარიტებასა შენსა. არა დავჯეთ კრებულსა თანა ამაოებისასა და უსჯულოთა თანა არა შევიდე. მოვიძულე კრებული უკეთურთაი და უღრმთოთა თანა არა დავჯდე. გვაშორე უფალო ყველაფერი ბოროტი, დავიბანე უბრალოებით ხელნი ჩვენი და გარემოვადგე საკურთხეველსა შენსა უფალო. სმენად ჩვენ და ხმაი ქებისა შენისა და მოთხრობად ყოველი საკვრველებაი შენი უფალო. შევიყვარე შვენიერებაი სახლისა შენისაი და ადგილი საყოფელი დიდებისა შენისაი. ნუ წარსწყმეთ უხთოთა თანა სულსა ჩვენსა და კაცთა მოსისხლეთა თანა ცხოვრებასა ჩვენსა, რომელთა ხელნი უსჯულოებით არიან, მარჯვენე მათი აღივსო ქრთამითა. პარლამენტზეა საუბარი ეტყობა. სულ წახდენილები სახედრები 99 ასიდან, 99 ასიდან, ყველა ჩვენი საშველია, უტრაკო ყარაჩოღლე. ხოლო უმანკოებითა ჩვენითა ვიდოდე, გვიხსენ ღმერთო და გვიწყალე, ფეხნი ჩვენი დადგა სიწრფუები, ეკლესიასა შინა გაკურთხოთ შენ ღმერთო. ქრისტემ თქვა, ნუ რაფერს აგროებთო, ვისთვის აგროებთ მილიონებს საცოდავებო, ყველა ცოდვაში ხარ, ხო იცით ეგ და ვის ელოდებით, ვინ გიხსნით, თქვენ თუ არ მოინდომეთ თავის ხმით, ვი? მადლობა ღმერთო, იქება მოიყვანო გონზე, როგორც მე მომიყვანე უფალო. ქვეყანა თორე ძალიან ცოდვები ვარ. ბავშვები არიან ცოდვა უღმერთოდ იზრდებიან ღმერთო, უღმერთო სინდისი არ იციან, ფულით ზომავენ კაი კაცობას, ფულით ზომავენ დღეს ჩვენი ბავშვები კაი კაცობას და ცოდვები არიან, ცოდვები, ცოდვები. ცოდვები არიან, ცოდვები, ცოდვები არიან. სკოლაში ფულის გამო მასწავლებლები დადუმებულები არიან. მთავრობაში ფულის გამო ჩაკნეტილი აქვთ ენა. მთავრობა, სკოლა, კიდე რა არის? სახლში მშობლები ვის ყავს? ყველა გადენა, ეშმაკმა. ა ბავშვები, რამდენი წლის იქნება ეხლა ბავშვი? ამის დროზე ჩვენ ერთი წერტილი რო ქონოდა გაკეთებული, თითებს დამამტვრევდნენ. ობობას ახატიან და კიდე რაღაცა ახატიან. გაიგეთ, ქრისტიანები რო კვდებიან, აჭრიან იმას. იმიტომ რომ განსაცდელში რო არის ის 40 დღე, ყველაფერს ახსენებენ იქ და ცოდვები არიან ამგენმა რა იციან, რა არის ეგ, ბავშვები არიან. ვინ ყავს დამრიგებელი? ამიტომ ჩვენ და მღვდლებს მოგეკითხებათ ყველაზე მეტად. შეფეთქილი კუბოები რო ხართ უმეტესობა, გაპარსულები რო დადიხართ და რაღაცა რო გაქვთ, ტრაკები მიცემული და მერე რო გაკურთხენ. მღვდლებად არც ერთი არ ხართ თქვენ მღვდლები. არც ერთი არ ხართ, შეფეთქილი კუბოები ხართ და თქვენც იცით მაგე. არ გეტყობათ როგორ დადიხართ? არ გეტყობათ როგორ დადიხართ? ტყუილა არავისკენ არ გვითქვია სიტყვა ჩვენ, მაგრამ ღმერთი მიგახეთქებთ კედლებზე თქვენ ყველას, როგორც 100 წლის უკან. და თქვენ გულიზა ბარე ორი წესიერი სასაფლაოც არა აქვთ, ეს ბარე ორი წესიერი გაწირა ღმერთმა, იმიტომ რომ ბევრი ხარ ძალიან უღმერთუები, ცოდვის მოსულები, გაიგე? კაცებმა ასე იცოდნენ, კაცი რომ იქარავდა იმას, ვინ გახდიდა მღვდლად, ბიჭო? რაფერ უნდა მოინანიო, თუ ტრაკი გაქვს რაღაცა მიცემული. ამ ფუფლოვჩი კი თუ ხარ. რამდენი მაგისანა იგი გვყავდეს, იმდენი გამიმარჯვებს მე ღმერთმა, უფალო. რამდენი ამისანა გვყავს დღესაც კიდე იმდენი გამიმარჯვებს მე ღმერთო. იმდენი გამიმარჯვებს მე ღმერთო, რამდენი გვყავს მაგისანა დღეს? წახთენილები. რამდენი, იმიტომ არიან გაპარსულები დადიან, მაგიანი არიან შეფეთქილი კუბოები ხართ თქვენ. ღმერთო, შეფეთქილი კუბოები ხართ. და შიგნით კი ხართ ჩირქის სუნი, გარედან კი ხართ ლამაზები ვითომ ქალებისთვის, თორე უფლისთვის ძულ ხართ უფალს თქვენ. ქალებისთვის ხართ ლამაზი და იმიტომ ილამაზებთ წვერებს თქვენ. კუბოებო თქვენ. ლოცვა ვთქვათ 32. ქრისტე მათრახით დაძდებდა და ერთხელ კი არა, ბევრჯერ. რამოდენიმეჯერ არის ახალ აღთქმაში მოხსენებული, ბევრჯერ მოხვდა მათრახი ბარე ორ არ ამზადას, ბევრჯერ. დღესაც მოხდება მასე კიდე ბარე ორს. ლოცვა ვთქვათ 20 არ ამზადებს ცუდს ვინც დაწერს, მე ახლა კომენტარებს არ უყურებ. ყველა ვეღარ ეღირსებით ამ არხს შეშემოსვლა. ყველას გბლოკავთ, მე თქვენთან, თქვენ იმისანა უღირსები ხართ, თქვენ და ლაპარაკის თავი არა მაქვს. მოვა თქვენთვის თავის დროზე. მახვილი. დღეს ჩვენ თქვენთვის არ გვცალია, იმიტომ რომ თქვენ მარტო კუზიანები ხართ და კუზიანს რა ასწორებს კი იცით კარგად. ლოცვა 32. იხარებდით მართალნი უფლისა მიერ და წრპელთა შვენის ქებაი. აღუვარებდით უფალსა ბობღნითა და ათძალითა საფსალმუნისაითა უგალობდეთ მას, აქებდით მას ქებითა ახლითა, კეთილად უგალობდეთ მას ღაღადებითა, რამე თუ წრფელ არ სიტყვაი ღმრთისაი და ყოველნი საქმენი მისნი სარწმუნოებით არიან. უყვარს წყალობაი და მჟავრი ღმერთსა და წყალობითა უფლისათა სავსე არც ქვეყანაი შეხედეთ ოღონ. წყალობის მეტი რა არის ირგვლივ? სიტყვათა უფლისაითა ცანი დაემტკიცნეს და სულითა პირისა მისისაითა ყოველი ძალი მათ შეჰკრებს იგი ვითარსა თხიერსა წყალთა ზღვასათა და დასხამ საუნჯეთა შინა უფსკრულთა ეშინოდნენ უფლისა ყოველსა ქვეყანასა და მისგან შეიძრნენ ყოველნი დამკვიდრებულნი სოფლისანი, რამე თუ მან თქვა და იქმნეს. მადლობა უფალო, თავად მან ამცნო და დაებადნეს უფალმან განაქარნის რახვანი წარმართანი და შეურაცხყვნის გულის ტყვანი ერთანი და შეურაცხყვნის რახვანი მთავართანი.. ხოლო ზრახვაი უფლისაი მარად ჟამ დიეს და გულისთქვანი გულისა მისისანი თესლითი თესლა. ნეტარ არს ნათესავი, რომელსა არს უფალი ღმერთი მათი. ერი რომელ გამოირჩია მკვიდრებლა თვისა. ზეცით მოხედნა უფალმა და იხილნა ყოველნი ძენი კაცთან. გამზადებული სამკვიდრებლი თვისით მოხედნა ყოველთა ზედა დამკვიდრებულთა ქვეყანისათა, რომელმან დაჰბადნა მხოლოდ გულნი მათნი, რომელმან გულისხმა ყვნის ყოველნი საქმენი მათ. არა ცხონდების მეფე მრავლითა ძალითა თვისითა და გმირი არა განერე სიმრავლითა ძალისა მისი საითა ტყუი ცხენი განრინებად და დიდითა ძალითა თვისით არა განერეს. აჰა, ესე რა თვალნი უფლისანი მოშიშდა მისა ზედა და რომელი ესვენ წყალობასა მისა. ხსნად სიკვდილისაგან სულთა მათა და გამოზრდად მათა სიყმილსა. ხოლო სულმან ჩვენმან დაუთმენ უფალსა რამე თუ მწე და წრფელ არს იგი ჩვენდა, რამე თუ მისა მიმართ იხარებდეს გული ჩვენი და სახელსა წმინდასა მისა ვესვიდით. იყავ უფალო წყალობა შენი ჩვენზე და ვითარცა ჩვენ გესავთ შენ. გთხოვ უფალო გამოგვიჩინე შველა, გაგვიღვიძე სინდისი, ნამუსი, ენა, მამული, სარწმუნოება, გვაროვნება, ჯიში, ჯილაგი, ყველაფერი აღვიძავე, გაგვაახლე, გაგვწმინდე, გამოგვაპკურვე. მოგხედე ღმერთო. მადლობა ყველაფრისთვის. ეხლა ვთქვათ ლოცვა 23 3. ვაკურთხოთ ღმერთი ყოველსა ჟამსა. კურთხეული ხარ უფალო. მარადის ქებაი მისი პირსა ჩვენსა. უფლისა მიერ იქო სული ესმოდის მშვითთა და იხარებდნენ. განადიდეთ ღმერთი ჩვენთანა და აღვამაღლდით სახელი მისი მისთანა. გამოვიძიე უფალი და ისმინა ჩემი და ყოველთა ჭირთა ჩვენთაგან გვიხსნა. მოვედით მისთა და განათლდით, მოდით უფალთან და გავნათლდეთ და პირსა ჩვენსა არა შერცხვება. ამან გლახაკმა ხმაყო მოიძია უფალი და უფალმა ისმინა მისი გლახაკისა და ყოველთა ჭირთა მისთაგან იხსნა იგი. გაიგეთ? გლახაკი და ფული ერთად არ გამოდის. დაიბანაკებს ანგელოზი უფლისაი გარემოის მოშიშთა მისთა და იხსნეს იგინი, განიცადეთ და იხილეთ რამე თუ ტკბილ არს უფალი, ნეტარ არს კაცი, რომელი ესავს მას. გეშინოდენ უფლისა ყოველთა წმინდათა მისთა. ამინ. რამე თუ არა არს ნაკლულევანებაი მოშიშთა მისთა. მდიდარნი დაგლახაკნეს და შემშია, ხოლო რომელი ეძიებენ უფალსა არა ნაკლულევი იქნენ ყოვლისაგან კეთილისა. მოვედით შვილნო, ისმინეთ ჩვენი შიში უფლისაი, ისწავლეთ თქვენ ვინ არს კაცს, რომელსა ჰნებავს ცხოვრებაი და უყვარან ხილვად დღენი კეთილნი. დააცხრე ენაი შენი ბოროტისაგან და ბაგენი შენი ნუ იტყვიან ზაკუასა. მოიქეც ბოროტისაგან და ქმენ კეთილი, მოიძიე მშვიდობაი და მისდევდი მას. თვალნი უფლისანი მართალთა ზედა და ყურნი მისნი ლოცვასა მათსა ზედა. პირი უფლისაი მოქმედთა ზედა ძვრისათა მოსპოლვად ქვეყანით სახსენებელი მათ ხმობდეს მართალნი და უფალმან ისმინა მათი და ყოველთა ჭირთა მათთაგან იხსნა იგინი. მახლობელ არს უფალი შემუსრულითა გულითა და მდაბალნი სულითა აცხოვნეს. მრავალ არიან ჭირნი მართალთანი და ყოვლისავე მისგან იხსნეს იგინი უფალმან. დაიცვნეს უფალმან ყოველნი ძვალნი მათნი და ერთისა მათგანი არა შეიმუსროს. მადლობა ღმერთო. სიკვდილი ცოდვილთაი ბოროტ არს. ბოროტს ელის სიკვდილი. ხოლო რომელთა სძულდეს მართალი უსჯულოებენ. იხსნეს უფალმან სულნი მოშიშთა მისთა და არა ცოდონ ყოველთა, რომელი ესვენ მას. მადლობა ღმერთო. დიდება უფალს. ჩვენი უპატრონო ბავშვი. თავისუფლება არის მცნებებში, ისეთი თავისუფლება ეშმაკის არა. გაიგეთ ეგ. რამოდენიმე დღის უკან ბავშვს ვუთხარი, რატო ეწევ შვილო ეს ელექტრონული სიგარეტი, მაგი ხო, მაგი ახლა რავი ახლა დებილი უნდა იყვე კაცი. ან არამზადა უნდა იყვე, რომ ვაჭარე, რომ ეგი გაყიდო, იმიტომ რომ ბავშვები ყიდულობენ დღეს. ვაჭარი ხარ და ყობოია ხარ და იმიტომ კადრულობ ამას, თორე როგორ შეიძლება მაგის გაყიდვა? იმდენი პატენტებია დადებული, რომ კიბოს აჩენს. და ჩვენი დებილი ბავშვები არ იციან და აფუილებენ, მარიაჟობენ, იმიტომ რომ მოტყუილებულები არიან. და თქვენ მოგეთხოვებათ ვაჭრებო, რომ წამლავთ ბავშვებს. რა თქინდათ ამის სანაფოლი თქვენი შვილები არ გაიხარეთ ცოდვით, ხო იცით, ტაძარიც არ შენდება მოპარული ფული და თქვენი ფული ცოდვის ფული არის შეტანილი სახლში. იმიტომ ვერ ხარობს ქვეყანა, რომ ცოდვაზე ხართ დაფუძნებულები. ვუთხარი ბავშვს და ჩვენ ჩვენი უფლებები გვაქვს და გვინდა და ვეწევით. რასაც გვინდა იმას ვაკეთებთ. ჩვენია, ჩვენ რასაც გვინდა, ჩვენ ვართ თავისუფლები. არავის არ აქვს უფლება ჩვენი შესწორების. ეგია ქრისტიანობა? ქრისტიანობა არის, როცა მცნებებს იცავ, ცდილობა იცი, ნამუსი იცი, უფროსის პატივი იცი. ჯვარი არ გეკიდოს, შხუფს დაგიწყებდით. ამის არა ლაწირაკები არიან. ლაწირაკი არ ცოდვები არიან. ცოდვები არიან თორე. მაგენზე კი არ მცნება გული. მაგენმა რო იცოდნენ, მასე კი არ მოიქცეოდნენ. რო არ იციან, იმიტომ არიან მოტყუილებულები თორე. სტალინს გორში ვიყავი ჩასული და ბავშვები მოვიდნენ, ხო და რადონის არამზადა დამრიგებლები ეყოლებოდათ. მოუყევი სტალინმა შვილი გაწირა ჭეშმარიტებისთვის ბავშვებო თქვა და რა მითხრენ, იცი რა უთხრა? ეტყობა ვიღაცა მასწავლებელმა ან ვიღაცა ძაღლის დაგდებულმა უთხრა. შვილი არ უყვარდაო. წარმოგიდგენთ და გენერალში არ გაცვალა და შვილი არ უყვარდაო. რომელ მამას არ უყვარს შვილი? ამას რო კაცი ასწავლის ბავშვს, ღმერთმა არ გაგახაროს არასოდეს შენ მაგის. აგე რა გოგოები, ბავშვები, Red Bull-ები, ყველა იმიტოა საავადმყოფოები გადატენილი. ფული ყველაზე მეტი ფულს შოულობს დღეს იგი, რა ქვია? საავადმყოფო. ყველა დადუმებულებია, იციან რომ ცოდვას ჩადიან და მაინც ჩადიან. მადლობა ღმერთო. იმიტომ რომ დიდი ხნის უკან მიგატოვეთ შენ, საერთო მივატოვეთ, სხვა კი არა რამე, საერთო მივატოვეთ. სტალინის ნაწვალები, საერთო, ყველაფერი საერთო იყო. 70 წელი ანგრევდნენ, თუ უფრო ნაკლები, რას გარდაიცვალა მის მერე. 53 წლის მერე ანგრევდნენ და 91-ში ძირი გამოუღენ. თორე კიდე სინდისი და ნამუსი ნამუსობდა და ბოზებს შარვლები და მოკლე კაბები არ ეცვა და დღეს ბავშვებს კი არა, ჩვენ დედებს აცვია გველეშაპის სამოსი. მადლობა ღმერთო. ვთქვათ ლოცვა ლევან ამინ ძმაო, ძამია შენ გეხუტენე ღმერთმა ხელი მოგიმართოს, ვივარგო ძამი. მიხედე ოჯახს კარგად იყავი ძამი. ეხლა ვთქვათ, ლოცვა 50 ფსალმუნი ყოველ დღე სათქმელია ისე კაცებო, რო იცოდეთ თქვენ. 50 ფსალმუნი და უნდა მიხვდეთ, ოღონ რას ნიშნავს? ლექსად კი არ უნდა მოყვეთ. დრო რამდენია ნეტავენ? ო მეც დრო მეწურება. ეხლა დავამთავრებ. ლოცვა 50. გვიწყალე ღმერთო. წყალობითა შენითა და მრავლითა მოწყალებითა შენითა ახოსე უიჯულოებაი ჩვენი. უფრო ის განბანე უიჯულოებისა ჩვენისაგან და ცოდვათა ჩვენთაგან გაგვწმინდე. რამე თუ უიჯულოებაი უწყი და ცოდვაი წინაშე არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ. რაითა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ძლო ჯასა შენსა. რამე თუ ესერა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშვა დედამან ჩემან. რამე თუ ესერა ჭეშმარიტებაი შეიყვარე უჩინონი და დაფარული სიბნისა შენისანი გამოგვიცხადე მსახურო უსუფითა და განმწმინდე განბანო და უფრო ის თოვლისა განსუფეტაკნე მასმინო გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი გარე მიაქცე პირი შენი ცოდვათა ჩვენთაგან და ყოველნი უსჯულოებანი ჩვენი ახოცე. გული წმინდაი დაჰბადე ჩვენთანა ღმერთო და სული წრფელი განგვიახლე გვამსა ჩვენსა. ნუ განგვაგდებ პირსა შენისა და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიიღებ მოგვეს სიხარული მაცხოვარებისა შენისაი და სულითა მთავრობისაითა დაგვამტკიცე. ვასწავლნე უსჯულოთა გზანი შენნი და უღრმთონი შენდა მოიქცნე. გვიხსენ სისხლთაგან ღმერთო ცხოვრებისა ჩვენისაო იხარედეს ენაი სიმართლესა შენსა უფალო ბაგენი ჩვენნი აღახუნე და პირი ჩვენი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკუთუმცა გენება მსხვერპლი შეგვცა გვეწირა არამედ საკვერთხი არ აქვს მთეს მსხვერპლი ღმრთისა არ სული შემოსრული გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმა არა შეურაცხყოს. კეთილი უყავ უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღაშენენ ზღუდენი ივერიისანი. მაშინ მთეს მსხვერპლი სიმართლისაი შესაწირავი და ყოვლად საწუველი მაშინ შეწირენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. მადლობა უფალო. დრო გამეწურა მეგობრებო. ღვთისმშობლის ლოცვას ვუტყვი და დაგემშვიდობებით უფლის წყალობით ხვალაც მოვალ. ზესთა ბრძოლისა ჩვენისათვის და მოღვაწისა უძლეველისა, ვითაცა შენ მიერ ხსნილი განსაცდელთაგან სამადლობელსა შევსწირავ ღვთისმშობელო ქალწულო, შენ და მომართ მონანი შენი, არამედ ვითარცა გაქვს ძლიერება убძოლველი, ყოველთაგან ვნებათა განგვათავისუფლენ ჩვენ, რათა გიგალობდეს შენ კურთხეულო, გიხაროდეს ზალო უძლო, ყოვლა დიდებულო მარადის ქალწულო, დედაო ქრისტეს ღმრთისაო, მიართ ლოცვა ჩვენი ძესა შენსა და ღმერთსა ჩვენსა, რათა აცხოვნო სულნი ჩვენი. ღვთისმშობელო ქალწულო გიხარუდენ მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა რამე თუ მასხვარი გვიშევ სულთა ჩვენთა ღვთისმშობელო მარიამ. დედაო ღვთისაო გაგვწმინდები მოგვეხმარე ვიღუპებით და დაღუპულებიც ვართ. შენი იმედათა ვართ. ყოვლა დიდებულო დედაო ღვთისაო და წმინდათა ანგელოზთა უწმინდესო დაუდუმებლად გადიდებთ გულითა და პირითა და ღვთისმშობლად გაღიარებთ შენ, რამე თუ ჭეშმარიტად გვიშევ ჩვენ ღმერთი ხორცითა და მეო ხარ მარადის სულთა ჩვენთა. ამინ. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო. ჩემი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო ჩემი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო ჩემი წყალე მეცოდვილი. უფალო იესო ქრისტე ძეო ღვთისაო ჩემი წყალე მეცოდვილი. დროებით მეგობრებო, დიდება უფალს.